მოგესალმებით სეულიდან. დღეს ბუსანში მივდივარ აი ამ მატარებლით, რაც იმას ნიშნავს, რომ თქვენ დღეს ამ ვიდეოში ბუსანში მოგზაურებთ ჩემთან ერთად. დავიძარი მეგობრებო, ისეთი სიწყნარეა მატარებელში, ხმის ამოღება მერიტება. Buziz gafrenis kmaiz biz. Tüyü mi koyduk matarebeli Busanşi. Konya virüsü unda gavurçıldız da rağatsın da muhtes. Samari seburi seçumiya sahi çok. Matarebeliz bileti de aklobit samutsta at dolaramda damıştı. Da Seulidan Busanşi or saatsa da tkutmet uçi çavetti. Da maşası ketili ikoskani mobzane ba Busanşi. Busanşi sididit meore kalakiya samkret Koreyaşi. ის ცნობილია თავისი სანაპიროებით, მთებითა და ტაძრებით. დღეს მდგომარეობით ქალაქში 3.5 მილიონი ადამიანი ცხოვრობს. ტაქსი საკმაოდ ძვირი ჯდება, ამიტომ გადავწყვიტე ავტობუსს გავყვეა ჩემს სასტუმრომდე. სადღაც 1 დოლარამდე ჯდება ავტობუსი, რაც ძალიან იაფია რა, ეხლა კორეისთვის იაფია. ხალხი როგორც ხედავთ ძალიან ბევრია გაჩერებაზე და იმედია ჩემ ავტობუსში არა მოვას ყველა. 5 minutes later. სამწუხაროდ და არ გამიმართლა მეგობრებო. Valla kamuvida. Atasmanı vermeye çalışıyor adam, aynı zamanda kolla ama otobüs yem. Otobüs saatse meti daşırda danışmıyla biz muhtemde. Ama sobası dağamda, tarokur çıkna, çem sastumro saat muvatik. Eses çemi sastumro. Romeli çakmaot, argat kamuvi kureba. Opa. Wow, wow, argada, isra. Ძალიან ლამაზია და ძალიან მოწესრიგებული. Და ხედიც გვაქვს. Აუ რა მაგარია. აი ხედი ნაღდად გამისწორდა ეხა. აქეთაც მშვენიერი სიტუაცია, სისუფთავე არის. აი ესეთი კარგი ნომერი მეგობრებო 80 დოლარი ჯდება ქალაქ ბუსანში. Ბევრად იაფია ვიდრე სეულის სასტუმროები. Და კიდე ერთი რაღაც, ანუ ამაზე არ მინდოდა ყურადღება გამემახვილებინა, მაგრამ უკვე მესამე სასტუმრო გამოვიცვალე და სამივეგან ერთი და იგივე სიტუაცია, ყველგან აყენია ჭკვიანი უნიტაზები. აი 1000 რაღაც შესაძლებლობა, ძალიან ბევრი ფუნქციები აქვს. პირველად ვერ გავიგე როგორ უნდა ჩამერეცხა ხან იმას დავაჭირე ხან იქიდან ამოასხა ხან იქიდან გაასხა. Tebeba unitazi rojdebi da mokle ძალიან ბევრი ფუნქცია აქვს. Თან ან მარტო აქ არა რა, ყველა სასტუმროში აი ესეთი უნიტაზი აყენია. ბევრი შესაძლებლობის მქონე. ტექნოლოგიებით საკმაოდ წინ არიან რა. ესე იწევა. ძალიან მაგარი რაღაცა. ნებისმიერ პოზაში შეგვიძლია დააყენო ეს საწოლი. Всё, მეგობრებო, დღეს ეხა დავისვენებ, ძალიან დავიღალე და ხვალიდან დავიწყოთ ბუსანის დათვალიერება. Da ესეც ჩვენი ულამაზესი ბუსანი. Გამოვედი თუ არა სასტუმროდან, აი ესეც საოცარ ადგილზე აღმოჩნდი. Როგორც ხედავ, ძალიან ლამაზია აქაურობა, პარკია ყვავილების და იქით სანაპირო. Სანამ სანაპიროებს ნახავთ, მოდი ჯერ პირველ რიგში ძალიან მინდა ვნახო ერთ-ერთი ტაძარი, რომელიც ასევე სანაპიროზეა. ტაძარი, რომლის ანახავადაც ახლა მივდივარ, ბუდისტურია და 1376 წლით თარიღდება. დარწმუნებული ვარ ამ ტაძრის სახელი სწორად გამოთქმა გამიჭირდება. ჰიტონგ იოგუსა თუ რაღაც ესე ქვია, აქ დაეწერება. მოკლედ რა თქვია, ეს მნიშვნელოვანი არ არის, ეხლა ჩემთვის იმთავარია რამდენად ლამაზი იქნება ეს ტაძარი. ლამაზესი კარიბჭე და შევაბიჯებთ ახლა ბილიკზე, რომელიც მიგვიყვანს ტაძრამდე. Thank you.
მაინც მგონია რომ ამ ტაძრის პოპულარობას განაპირობებს გარემო და ადგილმდებარეობა, იმიტომ რომ ახლა ძალიან ლამაზ ადგილზეა, თორე თვითონ ტაძარი ბევრად უკეთესები და ლამაზები მინახავს სხვადასხვა ქვეყნებში. Da zogadat Korea, Samkhret Korea aris qolaze arareligiuri qeqana memkoni. Samkhret Koreis mosakhleobis daakhloobit 20% budizmis mimdevaria. 30% ki khristiani. Kholo danarchin 50%s, anu mosakhleobis nakhvars, saertod artserti religiis arstsams. Tazridan gamovedi da gadavtsqvita ikve mdebare padara kafeshi gemrieli korndogebi mechama. Esa igi sadgats 2 dollari da akhloebi cheleba chota meti gerda es korndogi sasmelis 2 dollarze chota meti anu 5 dollarad chamra zan zviri kveqanats arari kh. Bevra zvirebi minakhos tunda singapuri avigot. 5 dollar'a Singapur'şi veya pek süre gadadgan. Yapı yararı Koreya, ama daha önce bir saat süre bitkoldi. Kualaze iseti harcı yak mokvedra, aviyabiliyiz kulis. Töre mere yak, şeyle baro yapadız gaitano tavi. Ari sastumra ve biçedare biti yapası yani. Ari sakve bir obyekte bita şeyle baro yapad ikvebo. Transporti artı ise zviriya sazogado ebrevi. Taksepstum overi debi transportçi ardaki harcıva bevrida. Moklede tuz orada da iki kimeba Koreyaşı mokzavroba şeyle baro bir ücret uradı mokzavro sadamiyan. Avya bilet hepsara çeyheba ertert video şiftkvi agar maksos. Ek şviddas dolar adun axe. Polnet şavya xazeps konda frena. Da orm xrevi avya bileti ragat me dekemberşi unaxe. Anu dekembris tviz bileti unaxe. Da girda şviddasi dolari tu ekusasi dolari sadgaz egre orm xrevi bileti. Раз ჩემი აზრით ეხა კორეისთვის როცა ამ სიჩორეს მიდიხარ არ არის ძვირი საერთო. ცოტა გაცივდეს ეხა ჩვენი კორდოგი და გავაგრძელოთ ჭამა. Და მადლობა მეგობრებო რომ უყურებთ ჩემს არხს. აი ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ, იმიტომ რომ YouTube-ი ძართული საკეთებელია, განსაკუთრებით სამოგზაურო კონტენტი. ძირითადად ჩემი მიმართულება იყო ყოველთვის Instagram-ი. YouTube-მა შემოიტანა ძალიან ბევრი საქმე, ძალიან ბევრი რაღაც დამიმატა, მაგრამ ამას იმისთვის ვაკეთებ, რომ თქვენ გასიამოვნოთ და თქვენთვის კარგი ვიდეოები, ნუ შედარებით კარგი ვიდეოები შევქმნა იმდენად კარგი, რამდენიც მარტო ერთ ადამიანს შეუძლია რომ გააკეთოს. ძალიან წავალობ მართლა, იმიტომ რომ stories ესე ვიღებ ვერტიკალურად, reels-ებს ესე ყველაფერს ესე ვიღებ Instagram-ისთვის. YouTube-ს მე ძალკე კიდე ჰორიზონტალურად გადაღება ჭირდება, მიკროფონი ძალკე ჭირდება. და ძალიან რთულია ორივეს კეთება. და იმედი მაქვს რომ დამიფასებთ იმით რომ გამოიწერთ ჩემ არხს. ძალიან ტისკი ბურღავამ გამოწერით, მაგრამ ყველა კომპანია გამომწერს უყურებს, შესაბამისად თუ გინდა რომ სპონსორი იყოს, უნდა იყოს მეტი გამომწერი. სხვანაირად არ გამოდის. სამწუხაროდ არ ვცხოვრობთ ისეთ ქვეყანაში, რომ ნახვებმა ფული დაწეროს. ნახვები თუ არაფერს ვერ იშოვი და მithumetes მოგზაურობა ისეთი ძვირი ჯდება, რომ YouTube-ის ნახვებით მიღებული შემოსავლით გამორიცხულია, ვერაფერს ვერ გააკეთე. სამი კონდოგი რატო შეუკვეთე? წარმოგიდგენი არ მაქვს. ბუსანში მარტო მოგზაურობ. ჩემი ძმა სეულში მეხმარებოდა გადაღებებზე და მე წავიდა თბილისში. ბუსანში წამოვედი მარტო, ეხა მარტო ვიღებ ყველაფერს და მარტო მოგზაურობა ჩემი აზრით ძალიან დიდი ხიბლი აქვს. Ну, ყოველთვის არა, რა თქმა უნდა. ოჯახთანაც ძალიან კარგია, მეგობრებთანაც ძალიან კარგია, ჯგუფური ტურები ძალიან კარგია, ყოველას თავისი პლუსი აქვს, თუმცა მარტო მოგზაურობაც ძალიან სასიამოვნო არის ხოლმე. იმიტომ რომ განმარტოვდები შენ თავთან, გადაღების დროს ძალიან კომფორტულად ვარ, იმიტომ რომ არ ჩქარობ არსად. როდესაც ვიღაცასთან ერთად ხარ, შეიძლება იჩქარო, შეიძლება მოგერიდოს იმ ადამიანის, ვინც არ უნდა იყოს. და როცა მარტო ხარ, ხოლმე შენ თავზე ხარ დამოკიდებული და რასაც გინდა და როცა გინდა და როგორც გინდა აკეთე. აი შემიძლია რომ აი ამ კაფეში ვიჯდე 5 საათი, 10 საათი დავაღამო, ხო? რასაც მინდა გავაკეთე. რასაც ხვასთან ვერ გააკეთებ, იმიტომ რომ ანგარიში უნდა გავუწიო. მოდი გვაყოფა ახლა საუბარი, შევჭამ ამ კორდოგებს და გავაგრძელოთ მოგზაურობა. ამასობაში გადმოვინასვლე ბუსანის კიდევ ერთი ტოპ სანახაობის გადასაღებად. ჰონგდაეს სანაპირო, მეგობრებო, იმედია სწორად გამოვთქვა, სახელს ყოველთვის მეშლება ხოლმე. ახაური სახელწოდებების გამოთქმა, მაგრამ ეს მნიშვნელოვანი არ არის, მნიშვნელოვანია ახლა ის რომ მე აქ ვარ და ეს არის ბუსანის ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი სანაპირო, must see, როგორც იტყვიან. Та, ხაურობა არის ძალიან ლამაზი.
ვიდეოები მაგ ნანახი ზაფხულში აქ არის უამრავი ადამიანი, სავსეა ეს სანაპირო. ახლა როგორც ხედავთ, რა თქმა უნდა, ამდენი ხალხი არ არის, იმიტომ რომ ცივა, საბანაო სეზონი არ არის. თუმცა გამოდიან აქ ადამიანები, ასეირნებენ ძაღლებს, სხედან სანაპიროზე, საუბრობენ და ესე ატარებენ დროს. სხვათაშორის 2009 წელს სწორედ აქ გადაიღეს ძალიან ცნობილი ფილმი დამანგრეველ ცუნამზე. ფილმსაც სწორედ ამავე სანაპიროს სახელწოდება აქვს. აღამდა მეგობრებო, დღეს არის ორშაბათი, ხო და საერთოდ არავინ არ არის გარეთ ღამე. არა და გუშინ კვირა ხო იყო და უამრავი ხალხი იყო აი ამ სანაპიროზე, სადაც ეხავს ერნობ და მეთქი მოდი ხვალ გადავიღებ უკეთესად რა, გუშინ და დაღლილი ვიყავი და ეხა გამოვედი, კაცი შვილის ჭაჭანება არ არის. სრული სიჩუმე. გუშინ საერთოდ სხვა სიტუაცია იყო, სტორებს ვიღებდი ინსტაგრამისთვის და მოდი ახლა რამდენიმე კადრს დავდებ ამ სტორებიდან და ნახეთ თქვენ თვითონ. აქ ვაფშე კონცერტია, ნახეთ. ხალხმრავალი ადგილია. თუ ცხოვრება ბუსანში კვირას აღამოს როგორც ჩანს. აი ამას ხო ხედავთ? რამდგომარეობაშია. ეხა გაჩვენებთ გუშინ რამდგომარეობაში იყო. ოღორეთ? ო, აი ასეთი ამბავია. ვერაფერს მე ეხა ვერ გადავიღებ, ამიტომ დავაწექი ნომერში ჯობია. იცი რა მაინტერესებს მეგობრებო? ანუ როგორი ტიპის ვიდეოები უფრო მოგწონთ? ბლოგის სტილის ვიდეოები მოგწონთ, აი როგორც ეხა ეს არის, რომ რასაც გინდა ლაპარაკობ და ისეთი ჩართები გაქვს, რაც თემას არ ეხება საერთოდ და ჩვეულებრივი უშუალო საუბრები და ვიდეო რა. თუ დავარცხნილი ვიდეო, კარგი დამონტაჟებული, კარგი კადრები, როგორი მოგწონთ საინტერესო? დამიწერეთ აბა კომენტარებში. წყალი ფიჯი გაგისინჯავთ? სოფლიოში ერთ-ერთ ტოპ ბრენდად არის ეს აღიარებული და ყველაზე გემრიელ წყლად. არაზეს არ გამისინჯავს და სულ მაინტერესებდა და ეხლა გადავწყვიტე რომ დავლიდა და ნახოთ აბა ერთი რა გამოიქნება. წყლის ძალა ქონოთით. გაუჭირდებათ რომ ქართველები გავაკვირონ წყლით. დიდად სხვაობას ვერ ხედავ ხა ამასა და ჩვენს წყლებს შორის. ცნომირჩევნია. ეს ფერადი სოფელი ბუსანის ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი და საინტერესო სანახაობაა. და რა თქმა უნდა, სოფლის შემოსასვლელში ხედავთ BTS-ის სურათს დახატულს კედელზე, რაც იმას ნიშნავს და კიდე იმას ამტკიცებს, რომ ეს ჯგუფი ძალიან პოპულარულია სამხრეთ კორეაში. სოფლის ისტორია სულ რაღაც 100 წელს ითვლის. მისი მშენებლობა 1920 წელს დაიწყო. მიზეზი კი ბუსანის ღარიბი მოსახლეობის ამ ნაწილში გადმოსახლება გახლდათ. 2009 წელს სამხრეთ კორეის მთავრობამ გადაწყვიტა აქაურობა კულტურულ ჰაბად გადაექცია. მოიწვიეს არტისტები, მხატვრები, სტუდენტები და სხვადასხვა ხელოვანი ადამიანები, რომელთაც მთლიანად მოხატეს და გააფერადეს აქაურობა და ერთი ჩვეულებრივი სოფელი ტურისტულ სანახაობად გადააქციეს. მაგრამ იმუშავა ამ პროექტზე, აი ნახეთ რამდენი სამუშაო ადგილი გაჩნდა. ძალიან ბევრი მაღაზიაა გახსნილი, ბევრი კაფეა, რესტორანია და ყველა მუშაობს, დარწმუნებული ვარ იმდენად ბევრი ხალხია. თან უცხოელები შემნიშნე, ძალიან ბევრნი არიან და არ ვიცი, აი ესეთი თითქოს ერთი შეხედვით ძალიან მარტივი გეგმა ესეთ სასწაულ შედეგს ტიპს. ჩვენს ქვეყანაში ძალიან ბევრი რაღაცის მოფიქრება შეიძლება, ძალიან დიდი პოტენციალი გვაქვს, რომელიც უნდა გამოიყენებოდეს რა, უნდა გამოვიყენოთ. ნახეთ რამხელა რიგი დგას ფოტოს გადასაღებად. აი ესეთი ფოტოსპოტია აქ, ძალიან მაგარი მოფიქრება. შეგიძლია მიუჯდე ამ ტიპს და სოფლის ფონზე გადაიღო ლამაზი ფოტო. აი ახლა რიგში დგას ხალხი ფოტოსთვის. გადაუხვია ახლა ტურისტულ მარშრუტს და შემოვედი ამ სოფლის სიღრმეებში. აი ესეთი ვიწრო ბილიკებით არის დაქსელილი მთელი ეს სოფელი. აქ ცხოვრობს ხალხი.
პატარა სახლებია. აი რა პატარა შესასვლელია. არა და არ ვარ ძალიან მაღალი. და წარმოიდგინეთ რა მხელა ეს დასახლება და აი ესე დანომრილია. ანუ ეს ახლა ქუჩაა ფაქტობრივად, სადაც მე მოძრაობ. სარეცხი მანქანა გარეთ უდგას. ანუ რაც საყურადღებოა აქ. მიუხედავად იმისა, რომ ესეთი პატარა სახლებია, შედარებით ალბათ გაჭირვებული ხალხი ცხოვრობს, ნახეთ რა სისუფთავეა. მსგავსი სოფლები არაერთგან მინახავს კოლუმბიაში, ბრაზილიაში და სხვა ქვეყნებში და ასეთი სისუფთავე ნამდვილად შესაშურია. აგერ ფოსტა. ძალიან მოწესრიგებულად არის ყველაფერი. და ესე გრძელდება უსასრულოდ, აღარ ჩავყვები ხა ბოლომდე, იმიტომ რომ ну ძალიან დიდი სოფელია და ყველაფერს ვერ ნახავ. მოკლედ ამ ერთ შეხედვით ქაოტურ სოფელში ყველაფერი გაიკვირდება და არის თავის ადგილზე. აგერ სავარჯიშო სივრცეც კი აქვს გაკეთებული, ძალიან საკმაოდ მოწესრიგებული, საავადმყოფო, სკოლა, ყველაფერია მოკლედ ამ პატარა ერთ შეხედვით ქაოტურ სოფელში. აიგერ პატარა ბაზარივით მაღაზია. სუპერმარკეტიც არის. სამარელი ქუჩებია. იქით გრძელდება სხვა ქუჩა, აქეთ სხვა ქუჩა მიდის, აქეთ კიდე სხვა. აი ესე დაქსელი. აი ნახეთ მეგობრებო, ფოტოსთვის გათვალისწინებულია ყველაფერი, ქვა დგას, სადაც ახლა გადაიღე ფოტოს ისე, რომ ის წინაღობა არ გამოჩნდება და ლამაზი ფოტო გამოგივა. ანუ ყველაფერზე აქვს ნაფიქრი, ხვდებიან, რომ ადამიანებისთვის ფოტოს გადაღება ძალიან მნიშვნელოვანი და ამისთვის ყველაფერს აკეთებენ, რომ ადამიანებმა მართლა ლამაზი ფოტოები გადაიღო. ქაურობას თურმე ეძახიან კორეის სანტორინს. ზოგი ეძახის კორეის მაჩუ-პიქჩუს. ნუ ძალიან შორს არის ხა მაჩუ-პიქჩუსგან. ეს ადგილი, მარა ესე ეძახიან რა. ინსტაგრამზე ხა ძალიან ბევრი მესიჯი მომდის და ბევრი მეკითხება, ისევ ჭამენ თუ არა ძაღლის ხორცს. სამწუხაროდ ჭამენ. ნუ ეს მათი ძალიან დიდი ხნის ტრადიციაა. თუმცა ახალგაზრდა თაობა უკვე აპროტესტებს ამ ყველაფერს. და მედიაც ცდილობს, რომ ხელი შეუწყოს და მოკვეთოს ეს ტრადიცია სამხრეთ კორეიდან. დღესდღეობით სამხრეთ კორეაში 200-მდე ძაღლის ფერმა არსებობს, რომელთაც საკვებად იყენებენ. წელიწადში დაახლოებით მილიონი ძაღლი იჭმება. ძალიან ცუდი მოსასმენია, ვიცი, მაგრამ რეალობა ასეთია აქ. თუ კი რამე გამომრჩა ამ ვიდეოში და დარწმუნებული ვარ, რომ რამე გამომრჩებოდა, წინა ვიდეოს ნახეთ სეულის. ისიც ძალიან საინტერესო ვიდეოა. Окей, так им შედობებით. შეხვდებით ძალიან მალე ახალი ვიდეოთ. დროებით. მე მაინც გონია რომ ამ ტაძრის პოპულარობას აუ ესენი ყვირიან არ მაცლიან ლაპარაკს. გამოდის საღამოობით ხალხი და არის მთელი და ანუ აუ ჭერი ხა იმ 50%-ზე მეტი ადამიანი საერთოდ არც ერთ რელიგიის, ანუ 50%-ზე მეტი ადამიანი ანუ სამხრეთ სადღაც 1 დოლარით არ გამოდის ფასი, ხო და ტაქსი ბევრად ძვირის. ტაქსი თანეს ნაკინი არის, უზარმაზ არის. ოკეი. აი ესეთი ფოტოს გადასაღები ადგილები არის ძალიან ბევრი. და იმდენად ბევრი რომ გადავწყვიტე ჩავსვა ვიდეოში და გაჩვენოთ. შედიხარ. ირჩევ, არ ვიცი, ნებისმიერ მიღავ. ძალიან ბევრია. აი ესე გაიკეთებ, რაიმე მიღავს. შეგიძლია დაივარცხნოთ მაგ, აი ის რომ დაისწორო. და მე უკვე რომელიმე ჯიხუში. შედიხარ. და იღებ ფოტოებს. ფასრად შეიძლება 4000 ბონი ღირს ორი ფოტო, რაც არის დაახლოებით 3 დოლარზე ცოტა ნაკლები. და აი ასეთი ფოტოებია. ბევრნაირი ბექგრაუნდებია, შეიძლება სხვადასხვა ბექგრაუნდი აერჩიო და სამახსოვროდ წაიღო ფოტო. და ძალიან პოპულარულია სამხრეთ კორეაში ეს. უამრავი ადამიანი იყენებს. და ასეთი ფოტო სტუდიოები არის უამრავი ყოველ ფახის ნაბიჯზე. აკაც და სეულშიც.